მოგესალმებით ეთერში პირველები 5 საათზე ახალამბებს ნატა ხაჯაია გადაცნობთ. ყურადღების ცენტრში ახლა საქართველოს პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაა, სადაც აქცია იწყება. ევროპული მომავლის დასაცავად პოლიტიკოსები, ხელოვანები, სპორტსმენები, სამოქალაქო სექტორი და სტუდენტები ერთიანდებიან. რუსთაველის გამზირზე რამდენიმე წუთში გამოჩნდებიან კოლონები რეგიონებიდან. ივანიშვილის ხელისუფლებას ქვეყნის ცენტრალური გამზირიდან ეტყვიან, რომ ამ ქვეყნის მომავალი არა რუსეთში, არამედ ევროპაშია. ლიზა ლასარეიშვილი მუშაობს პროტესტის ეპიცენტრში და ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება. 1989 წლის 9 აპრილის იდეის გარშემო, რომელიც დამოუკიდებლობა და თავისუფლება საქართველოს მოქალაქეები დღეს კიდევ ერთხელ იკრიბებიან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. დაახლოებით 9:30 საათი რჩება იქამდე, სანამ სცენაზე უკვე სიტყვით გამოსვლები დაიწყება პარლამენტის წინ და ბოლო საორგანიზაციო სამუშაოები შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარეობს. Უფრო დეტალურად, რას ეძღვნება დღევანდელი აქცია და რა არის თავი გზავნილები, აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი დავით კირკიტაძე არის ჩვენთან და მას ვკითხავთ. ბატონო დათო, ხარით, რა არის მთავარი გზავნილი? ჩვენ ვიცით, რომ პოლიტპატიმრებზე არის ყურადღება გამახვილებული, განსაკუთრებით 21 წლის აქტივისტსაც დაეთმო ახლა ბოლო პერიოდში ყურადღება, რომელიც 7-8 მარტის აქციების შემდეგ დააკავეს, და რა არის თქვენი მთავარი სათქმელი დღეს საქართველოს მოსახლეობისთვის? მთავარი და მნიშვნელოვანი გზავნილი აქ საქართველოს მოსახლეობას ხელისუფლებისადმი, რომ საქართველოს მოქალაქეები არ დაუშვებენ იმას, რომ ეს შანსი, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას ევროპაში ინტეგრაციის, რომ ხელისუფლებამ ხელიდან გაგვეშვებიოს და იმოქმედოს ქართველი ერის ინტერესების საწინააღმდეგოდ, ჩვენი სახელმწიფო ინტერესების საწინააღმდეგოდ. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ მნიშვნელოვან თარიღს, 9 აპრილს, ჩვენ გვიწევს აქ შეკრება თითქმის იგივე მოთხოვნით, რა მოთხოვნითაც იკრიბებოდნენ ის ახალგაზრდები, რომლებმაც თავი გასწირეს ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისათვის. Და დღეს რო არ გვყავდეს ჩვენ ესეთი ხელისუფლება, როგორც გვყავს ქართული ოცნების სახით, გარწმუნებით, ჩვენ აქ შევიკრიბებოდით და ვიზეიმებდით იმ ნატრის, იმ სურვილის ასრულებას, რაც ჰქონდათ ჩვენს პატრიოტ ახალგაზრდებს 99 წელს, რომლებიც შეიკრიბნენ აქ და მოითხოვდნენ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას, ჩვენი ქვეყნის თავისუფლების გარანტი, ჩვენი უსაფრთხოების გარანტი, ჩვენი კეთილდღეობის, ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის გარანტი არის ჩვენი ქვეყნის საბოლოო ინტეგრაცია ევროპულ სტრუქტურებში, სადაც არის ჩვენი ადგილი. ბატონო დათო, ასევე მინდა კითხოთ ქართული ოცნების რიტორიკასთან დაკავშირებით. ჩვენ მოვისმინეთ, რომ არ შეიძლება ასეთი სიმბოლური დღის გამოყენება საპროტესტო აქციისთვის, მით უმეტეს თუ ეს არის პარტიული აქცია. რას უპასუხებთ თქვენ? რატომ შეირჩა დღევანდელი დღე ამ საპროტესტო აქციისთვის? სიმბოლურია სწორედ, რომ შეირჩა 9 აპრილი, იმიტომ რომ 9 აპრილს, 99 წლის 9 აპრილს თელმა სამყარომ დაინახა სულისკვეთება, როგორი სულისკვეთება ქონდა ქართველ ერს, და ეს იყო თავისუფლებისადმი შეუდრეკელი სწრაფვა. და ეს გაიგო თელმა სამყარომ. თქვენი ცით, რომ მაშინ რკინის ფარდის აქეთა მხარეს ვიყავით და ძალიან რთული იყო გარღვევა ამ რკინის ფარდის, და მაშინ შეძლეს ახალგაზრდებმა და ამ ქვეყნის პატრიოტებმა, რომ თელ სამყაროს გააგებიეს, რომ ჩვენ ვართ თავისუფლების მოყვარე ერი. ქართული ოცნება რო არ იყოს დღეს ხელისუფლებაში, დღეს შეკრება იქნებოდა სულ სხვანაირი. დღეს შეკრების ნაცვლად იქნებოდა ზეიმი, მილოცვა ერთმანეთისადმი, რადგან ჩვენ ვიქნებოდით როგორც მინიმუმ კანდიდატი ქვეყანა, რომელსაც ძალიან მალე აუხდებოდა ოცნება, ოცნება იმისა, რომ შევსულიყავით და გავხდარიყავით სრულუფლებიანი წევრი ევროკავშირის. ბატონო დავით, რამდენიმე წამში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ გავესაუბროთ ანა წითლიძეს, იქამდე კი გეტყვით, რომ რამდენიმე წუთში პარლამენტის წინ მოვლენ კოლონები წამოსული ადამიანები, რომლებიც რეგიონებში შეიკრიბნენ საიმისოდ, რომ დღევანდელ მასშტაბურ აქციას შეუერთდნენ. მათი მთავარი სათქმელიც ცხადია, ემთხვევა იმ მთავარ სათქმელს, რომელიც აქ ყოფი ადამიანების არის, რომ საქართველოს დასავური კურსი და ევროპული მომავალი არ უნდა შეიცვალოს, არ უნდა გადაიხაროს ვექტორი, რასაც ქართული ოცნება ბოლო წლების განმავლობაში აკეთებს. ქალბატონო ანა, მოგესალმებით, გვითხარით, რატომ შეირჩა ეს სიმბოლური დღე დღევანდელი აქციისთვის, რა არის მთავარი სათქმელი და პოლიტიკურ პატიმრებზე რამდენად გამახვილდება დღევანდელ აქციაზე ყურადღება? დღეს არის სიმბოლური თარიღი 9 აპრილი და დღესაც 9 აპრილსაც მთავარი მონაპოვარი 9 აპრილის, რაც იყო 34 წლის წინ, არის დასაცავი. საქართველოს დამოუკიდებლობა არის დასაცავი. საქართველოს
თავისუფლება არის დასაცავი და ჩვენი ევროპული კურსი არის დასაცავი. აი ეს არის თავი პათოსი 9 აპრილის, იმიტომ რომ ჩვენ და გვესმოდეს ძალიან კარგად, რომ მანამ სანამ ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, რომელიც არის რუსული ინტერესების გამტარებელი ამ ქვეყანაში, მანამდე ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს ემუქრება საფრთხე. ბუნებრივი არის, რომ პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება იქნება თავი მოთხოვნა, რომ არ არსებობს 12 პუნქტიანი ვალდებულების შესრულება პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლების გარეშე. Პირველი პუნქტი პოლარიზების შემცირება სწორედ ამას გულისხმობს. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს აქ იყოს ყველა ის ადამიანი, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის დაცვა. აი პოლიტიკური პატიმრების ჭრილში კითხეთ, იმიტომ რომ სწორედ იმაზეც იყო თქვენი გუნდის მიმართ პროტესტი, რომ აი ეს აქციები არისო უწყვეტი, როგორც იყო დაანონსებული, თუმცა ჩვენ ხედავდით, რომ რეგიონებში პრაქტიკულად ყოველდღიურად იყო საპროტესტო აქციები. ეს ადამიანები იყო თუ არა ეს ერთგვარი მოსამზადებელი პერიოდი, აი მისოთ რომ მასშტაბური აქციები დაწყებულიყო და დღეიდან უნდა ველოდოთ თუ არა რომ უწყვეტი პროტესტი იქნება არა მხოლოდ დედაქალაქში. Акციები ამას ვერ გავითვალისწინებთ, ნამდვილად რომ აქციები არ ტარდებოდა, აქციები ტარდებოდა მათ შორის სანამ 9 აპრილამდე შევიკრიბებოდით რეგიონებში იყო. Უწყვეტ პროტესტზე იყო აპელირება ქალბატონოანი. Სულ აქციები, აქციები იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ ნახეთ, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ უკან დავახევინოთ რუსულ ოცნებას და თუ გვინდა რომ რუსული ოცნება არ ყავდეს ხელისუფლებაში, ამის ერთადერთი ფორმულა არის ქუჩაში ძალიან ბევრი ხალხი. ამიტომაც ცხადი არის, რომ სანამ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი არის საფრთხეში და ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი დღეს ნამდვილად არის საფრთხეში, რადგან რუსული ოცნება ყოს ხელისუფლებაში, მანამდე ეს აქციები იქნება, მანამდე იქნება ბრძოლა და ჩვენ ყველა მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკური პოზიციებისა, მიუხედავად განსხვავებებისა, ყველა ვიზამთ იმისთვის, რომ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი იქნეს უზრუნველყოფილი. Მადლობა ანა წითლიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. Როგორც გითხარით, უკვე საბოლოო მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, აი იმისთვის, რომ სიტყვით გამოსვლები დაიწყოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. დღევანდელი აქციის მთავარი სათქმელი უკავშირდება პოლიტიკურ პატიმრებს, ქვეყნის დასავლურ მომავალს და იმ 12 პუნქტიან გეგმას, რომელიც აუცილებელია, რომ შევასრულოთ, აი იმისთვის, რომ ევროპული ოჯახის წევრი გავხდეთ, რამდენიმე წუთში სიტყვით გამოვლენ საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები, რიგითი მოქალაქეები, ოპოზიციური პარტიის, სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. დღეს აქციის ორგანიზატორებმა მკაფიოდ თქვეს, რომ თავისუფალი მიკროფონი იქნება და ყველა გამომცროლს, ვისაც ენდომება, ექნება იმის შესაძლებლობა, რომ სიტყვით მიმართოს დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე შეკრებილ ადამიანებს. მადლობა ლიზა. ლიზა ლასარეიშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტის წინ დაგეგმილ აქციას უერთდებიან სტუდენტები, ახალგაზრდები ერთად მსვლელობით მივლენ საკანონმდებლო ორგანოსთან. მათ შორის არიან ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები. მათთან ერთად ახლა არის ჩვენი რეპორტიორი მარიამ მაკასარაშვილი. მარიამ, გისმენთ. უკვე რამდენიმე წუთია რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე იკრიბებიან ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები, სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები და ის ახალგაზრდები, რომლებიც სპეციალურად დღეს აქციისთვის ჩამოვიდნენ დედაქალაქში. ისინი მსვლელობით შეუერთდებიან აქციას, რომელიც დედაქალაქის მთავარ გამზირზე წუთი წუთზე უნდა დაიწყოს. ახლა ჩემთან ერთად იმყოფება ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის მდივანი იგორ ნარმანია. ბატონო იგორ, რომ გითხრათ, მთავარი გზავნილი რა არის ეს თქვენი, რა გაქვთ ხელისუფლებისთვის საქმელი და რისთვის იკრიბებით დედაქალაქის მთავარ გამზირზე? ეხ, დამოუკიდებლობის მოყვებინ 32 წლის თავზე არ მოხდება საქართველოს რუსეთიზაცია, გვინდა უთხრათ რომ ქართულ ოცნებას. დიახ, ქართული ახალგაზრდობა იქნება ყოველთვის ბრძოლის ავანგარდში, როგორც წალშულში, ასევე მომავალში. ქართული ახალგაზრდობა არ დაუშვებს, რომ ეს ქვეყანა გახდეს რუსეთი, ეს ქვეყანა გახდეს ისევ საბჭოთა კავშირის წევრი და არ დაუშვებს, რომ ამ ქვეყანას მოუკლან ევროპული მომავალი. არ დაუშვებს, რომ ციხეში ყავდეთ მათი თანამებრძოლი ლაზარე გრიგორიადისი. არ დაუშვებს, რომ კიდევ ერთხელ მოკლან საქართველოს პრეზიდენტი და კიდევ ერთხელ მოუკლას საქართველოს პრეზიდენტი რუსეთმა, საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომელიც ესე იგი გასამართლებულია პირდაპირ რუსული სასამართლოს მიერ, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული სასამართლოს მიერ. და არ დაუშვებთ, რომ ესე იგი თავზე ლაფი დაგოსხან რუსული მართლმსაჯულებით და ნიკა გვარამია, რომელიც არის მთავარი ოპოზიციური კრიტიკული მედიის დამფუძნებელი, იყოს რუსულ სატუსაღოში.
Ak shekrebuli akhalgazrdebi ambobe rom isini arian apolitikurebi da dghevendeli aktsia aris soret apolitikuri chemtan ertat imqopeba akhla aktsiis ert-erti organizatori Titagit Gedenidze khedavt ra metodebit ebrzus khelisufleba akhalgazrdebs khom dghes ristvis ikribebit dedakhalkis mtavar gamzirze da akhla rodesats khelisufleba dumilis rejimzia gadasuli ras etqvit da raris mtavari sakmoedeb zamia დღეს კიდევ ერთხელ შევიკრიბებით რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ და კიდევ ერთხელ ვეთყვით რუსულ ოლიგარქიას ბატონ ბიძინავიანიშვილს და მის დამქაშებს ვეთყვით რომ არა საქართველო არ არის რუსეთის კოლონია საქართველო არ არის მისი ორღობე საქართველო არის დამოუკიდებელი ძლიერი მტკიცე ხალხისგან შემდგარი სახელმწიფო რომელიც გააგრძელებს აუცილებლად თავისუფლად არსებობას 34 წლის წინ პარლამენტის შენობის წინ რუსულ ნიჩბებს შეეწირნენ ჩვენი წინაპრები და თავი შეაკლეს თავისუფლებას და ჩვენ 34 წლის შემდგომ ვალდებულები ვართ რომ კიდევ ერთხელ შევებრძოლოთ და დავასრულოთ რუსული ოლიგარქია რუსული იმპერიის კლანჭები საქართველოში ამიტომ კიდევ ერთხელ ახალგაზრდები რა თქმა უნდა ძველ თაობასთან ერთად მეუბნებით რომ არა რუსულ ივანიშვილს რუსულ ოლიგარქიას არა ივანიშვილის რეჟიმს აქ ახალგაზრდები ეტაპობრივად იკრიბებიან ისინი სულ რამდენიმე წუთში უკვე მსვლელობით დაიძრებიან დედაქალაქის მთავარ გამზირზე და შეუერთდებიან იმ აქციას რომელიც დედაქალაქის მთავარ გამზირზე წუთი-წუთზე უნდა დაიწყოს როგორც ხედავთ აქ შეკრებილი ახალგაზრდები საქართველოს და ევროკავშირის დროშებით არიან წარმოდგენილები და ისინი ზუსტად 6-ის ნახევარზე მსვლელობით შეუერთდებიან აქციას მადლობა მარია მაკასარაშვილი საუბრობდა პირველების პირდაპირ ეთერში Salome Zurabishvili წუხს რომ დღეს 9 აპრილს საქართველოს ისევ ევროპული პერსპექტივის უალტერნატივობის დაცვა უწევს. პრეზიდენტი მართველ პარტიას უახლეს ისტორიას ახსენებს, როცა რუსული ჩეკმით დანიშნვით მშვიდობიანი მოქალაქეები ამოხოცეს და აწამეს. Ამ გამოსვლითაც ზურაბიშვილმა პრაქტიკულად ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა გააკრიტიკა. ერთიანობა, ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვა და ევროპული მომავლისთვის ბრძოლა. Ეს პრეზიდენტის მთავარი გზავნილი იყო, რომელიც სხვადასხვა პროფესიის ობისა და ინტერესების მქონე ადამიანებმა მოისმინეს. ქალების შეკრებაზე დაპატიჟებული იყვნენ ქართული ოცნების წევრებიც, მაგრამ მართველი პარტიის ვერცერთმა ქალმა ლიდერმა მისვლა პრეზიდენტის ორგანიზებულ შეხვედრაზე ვერ გაპიტა. წუხვარ, რომ დღეს ვიღაცები აქ არ მოუშვეს და თქვეს, რომ სასურველი თურმე არ იყო აქ ყოფნა. იმაზედაც წუხვარ, რომ 9 აპრილს მიწევს იმისი დაცვა, რომ ჩვენი ერთადერთი და უალტერნატივო მომავალი არის ევროპა. აბა სხვა რა? ჩექმა გვინდა? ნიჩფები გვინდა? თუ არ გვახსოვს ჩვენი ისტორია? თუ ალტერნატივა არა გვაქვს, თუ არა ნელ-ნელა აქიდან ფეხით ირჩევენ და წასვლით ირჩევენ ევროპას და მე მინდა რომ აქ ამოირჩიონ ევროპა, აქ მივიღოთ ევროპიდან ის რაც გვინდა დღეს ვიღაცებმა გავრცელეს რომ აქ თურმე მე პარტიას ვაშენებდი დავიწყდათ რომ 71 წლის გავხდი ან რაღაცა მოძრაობა თუ იქნება ეს იქნება თქვენი მოძრაობა მე არაერთხელ მომისმენია მისგან რომ პოლარიზაციის დასრულებისთვის ქალების როლი მნიშვნელოვანია ერთიანობა მნიშვნელოვანია მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ ამაზე, როგორ ხედავთ ჩვენ რაღაცა ერთიანობის იდეას. მას შეგვიძლია ჩვენ, როგორც ქალებს და რა შეუძლია მას, როგორც პრეზიდენტს, რა ბერკეტები აქვს ამისთვის. და ვფიქრობ, რომ მისი პასუხისგებლობაც ამ ბერკეტების გამოყენებას ნანამალაშ ხემუხა ძალიან კარგად, რომ გამოიყენეთ ეს ბერკეტი ყველაფერი რაც გაქვს. ლევანდოვ გზავნილებს, რაც იყო ერთიანობა, ქვეყნის სუვერენიტეტი, ქვეყნის ევროპული მომავალი, დღეს გაემიჯნა ერთადერთი პოლიტიკური ძალა, მართველი გუნდი. 9 აპრილი არის ჩვენი სახელმწიფოს პრაქტიკულად დაფუძნების დღე, რომელიც დღეს ჩვენ ყველაზე მეტად ვაკისრებს ვალდებულებას, რომ ქონდეს პასუხისგებლობა და მე მგონია, რომ პრეზიდენტი ამ პასუხისგებლობას აიღებს, გადადგამს ის მაბიჯს, რომელიც რეალურად საქართველოს დააყენებს ევროპულ გზას. მე ვისურვებდი, რომ ეს ერთიანობა, რაც აქ იყო, გადაითარგმნოს ისეთი ტიპის ერთიანობაში, რაც აი ამ ერთიანობით მიგვიყვანს ჩვენ კანდიდატის სტატუსამდე და საქართველოს ღირსეულ წევრობამდე ევროპულ ოჯახში.
საქართველოს პრეზიდენტმა ღირსების მედლით დააჯილდოვა დღეს ნანა მალაშხია და ნანა მახარაძე 9 აპრილის და მარტის აქციების სიმბოლოდ ქცეული ქალები. პრეზიდენტმა ორივეს მადლობა გადაუხადა ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ბრძოლისთვის და სამოქალაქო პოზიციისთვის. მთელი დარბაზი ამ დროს ფეხზე იდგა. ემოციური იყო დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ქალების მიმართობით. ნანა მახარაძე საგანგებო ჩამოვიდა ამ დღისთვის თბილისში, წლებია ემიგრაციაში იტალიაში ცხოვრობს. ნანა მალაშხიამ კი იმედი გამოთქვა, რომ ამ ურთულეს მომენტში პრეზიდენტი გამოიყენებს ყველა ბერკეტს და საქართველო გახდება ნატოსა და ევროკავშირის წევრი. Ეს 19 წლის გოგონა ჩემში ისევ ცოცხლობს და აუცილებლად მე ამაყივარ, იმიტომ რომ ვიდექი იქ, სადაც იყო სიმართლე, სადაც იყო თავისუფლება და სადაც იყო ჩემი ქვეყნის მომავალი. Დღეს ჩვენ ისევ ვაგრძელებთ ბრძოლას და ჩვენი მომავალი რა თქმა უნდა ევროპისკენ არის. Მადლობა ქალბატონო პრეზიდენტო, რომ თქვენ დღეს დგახართ საქართველოს მოქალაქეების გვერდით და კარგად გესმით ჩვენი ხალხის დაკვეთა გახდეთ ევროპული ოჯახის წევრი. იმ ევროპული ოჯახისა, სადაც არსებობს დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო, თავისუფალი პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილებებისაგან, სადაც სრულად დაცულია მედიის თავისუფლება, ქალთა უფლებები, უმცირესობების უფლებები. ფიქრობ, რომ თქვენ გამოიყენებთ თქვენს ყველა რესურსს და ბერკეტს ამ ქვეყნისათვის ურთულეს მომენტში და გამოიყენებთ ამ ბერკეტებს და აუცილებლად ჩვენ გავხდებით ერთ დღესაც ნატოსა და ევროკავშირის წევრი. ჯერამე ამის 34 წლის წინ ამ დღეს 1989 წლის 9 აპრილს საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალები თბილისში დილის 4:00-ზე შემოიჭრნენ. დარბია საპროტესტო აქცია და მხუთავი გაზით მოწამლეს მშვიდობიანი მოქალაქეები. საბჭოთა არმიამ ქუჩაში გამოსული ხალხის წინააღმდეგ გამოიყენა ნიჩბებიც. რუსულ სისასტიკეს იმ დღეს 21 ადამიანი ემსხვერპლა. 16 ადგილზე გარდაიცვალა, 4 მოგვიანებით საავადმყოფოში. მასობრივი ძალადობის გამო მიტინგის 290 მათმა მონაწილემ მძიმე დაზიანებები მიიღო. 9 აპრილის გმირთა მემორიალთან დღეს ხალხის ნაკადი არ წყდება. დაღუპულებს პატივი მიაგო ამერიკის ელჩმა კელი დეგნანმა. ადგილზე იყვნენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და მართველი გუნდის წევრები. მაგრამ არცერთ უცნობიდან დღეს ამ თემაზე კომენტარი არ გაუკეთებია. ეს დღე არის ერთი ცხრი, რა თქმა უნდა, ტრაგიკული დღე, მაგრამ ამავდროულად არის გამარჯვების დღე. დღე, რომელმაც ქვეყანას დაუბრუნა თავისუფლება, მაგრამ ეს ბრძოლა გრძელდება, ჩვენ ნახეთ, რომ ერთი წუთით არ შეიძლება მოდუნება ქვეყნის თავისუფლებას მუდმივად საფრთხე ემუქრება სამწუხაროდ შიგნიდანაც და გარედანაც, ამიტომ ჩვენ გვჭირდება ყოველთვის იყოთ მობილიზებული, ყოველთვის გვესმოდეს, რომ ეს არის ისეთი მონაპოვარი, რომელსაც ჭირდება გაფრთხილება. ილოცავ დღევანდელ დღეს, არასწორია საუბარი, რომ ტრაგედია არა, ეს არის გამარჯვების დღე. ეს არის გამარჯვების დღე, ქართველი ერის გამარჯვების დღე და დიდება გმირებს, დიდება მაცულებს, დიდება ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას სახელებს, იმ ეროვნულ მოძრაობას, რომელმაც ჩვენ მოგვიტანა თავისუფლებისთვის მებრძოლი საქართველო დღემდე. დღეს ჩვენ ჯერ კიდევ არ მიგვიღწევია იმ ამოცანისთვის, რასაც ადამიანებმა თავი შესწირეს 23 წლის წინ ამ ადგილას და ეს დღე და მთლიანად ჩვენი ქვეყნის ისტორია გვავალდებულებს, რომ არავის არ დაუთმოთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და ჩვენი თავისუფლება. დღეს არის დღე, რომელიც დღეს თითოეული პატრიოტი ადამიანისთვის უნდა იყოს მაგალითის მიმცემი და უნდა იყოს მოტივაციის მიმცემი, თუ რატომ და რისთვის უნდა ვიბრძოლოთ ქვეყნის თავისუფლებისთვის, რატომ უნდა ვიბრძოლოთ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ერთიანი, დამოუკიდებელი, თავისუფალი საქართველო ყოველთვის იყო, არის და იქნება ჩვენი ხალხის იდეალი. და დღეს რა თქმა უნდა ბუნებრივია, ზუსტად ეს პრინციპები არის განსაკუთრებით სიმბოლური, სიმბოლურია, რომ ზუსტად ამ იდეალების დასაცავად გვიწევს დღევანდელ დღეს ამდენი წლის მერე ისევ ბრძოლა. 9 აპრილის გმირებმა განაპირობეს და შესაძლებელი გახადეს, რომ ბრძოლა ქვეყნის თავისუფლებისთვის გამარჯვებით დაგვირგვინებულიყო და დაგვირგვინდა კიდეც და ეს ის დღეა, როდესაც ვერაფერი ვერ გაახუნებს.
Am drum de penitențiuri dată se bule bare în bobzait cu tuara zi, bășaba ti se terismir ca să gerove bulk atrebze se dăți ram de nimeni de neșaulicens. Da s-a gândit dahurul regimului sihe și s-a gândit zgaret, patim rebirat o mirune numit al ureut. Cindebac idever tiecui, badrak sinne star homerconda informația romer timp ce au de buli meoreze, tau deschma sa pirepta. Cianet ar și vhedev trom muzala de ahal gazda stau civi iar aritim drosus ordeba, rusa patim marit eleponze sau brus. Sisleni garceva, cianet ar Bis mihedvit, Gldanis tsixeshi 2022 წლის 26 აგვისტოს მოხდა. Ამ მასალის ნახვამ სახალხო დამცველის ყოფილ მოადგილეს 2020 წელი გაახსენა, როცა მერვე საპყრობილეში პატიმრები თავს ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებს დაესხნენ. Videoși cam așa folia de mii ani, Israel spuse că în sau grup, tot acne maxu cu pretenziaro, când tiujeți sau grup, tu ești câte informații de Israel de asta de mii ani, are încă am văzut, am văzut mii ani, cât să fie lista guarită, să fie lista tavșelgă. Vi romelit scușind cu anetelși gaucelda, șeit sau strat cum au nădane și au lis nici nepse, sorgelor iot chiar tipa timare zala dobs meoreze, mare am ergera de zala dobis mihmar, atcum au nădalian didi problema are, sistrom, ეს არის გავრცელებული მეთოდი, რომელზეც ჯერ კიდევ 2019 წელს საუბრობდით ჩვენ, სახოდამცველის აპარატი და გარკვეული პატიმრები, რომელთაც ადმინისტრაცია იყენებდა იმისთვის, რომ სხვა პატიმრებზე, ესე ვთქვათ, გავლენა მოეხდინა, სხვა პატიმრების მიერ ძალადობა განეხორციელებინან, მათი პროტესტი გარკვეულ წლად ჩაეხშო. სახოდამცველის აპარატის თანამშრომლებზეც რამდენჯელმე მერვე დაწესებულებაში მათ შორის მოხდა თავდასხმა. America smir sancțiile მოსამართლების დაცვა საჯარო დამდრომდე ვერ ბედავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Პირველების რეპორტიორის კითხვებს ირაკლი ღარიბაშვილი დღეს გაექცა. Დუმს თეაცულუკიანიც რომ მათ იუსტიციაში მუშაობის დროს მართლმსაჯულების რეფორმა დაიწყო, მაგრამ როგორც გამოჩნდა მხოლოდ ფასადურად. ოპოზიციამ ოცნებას შესთავაზა პარლამენტში შექმნა საგამოძიებო კომისია, რადგან დასადგენია რა კავშირები აქვთ სამართლო კლანის ბოსებს და ოცნების პოლიტიკურ ხელმძღვანელობას. Obașiți, scăgări poziție, vreunecneva, însări, sam sistemis. Erteți șevocvedi, da, scădiaru, clanis, ruieva, obașiți, interesăm și arședis. Și să vam însăt, mișcui sesi cu zălien, usiamonu gazvedile, bădă unda velodet, mișcan, eset uzgavso șepasevus. Și erteți ușteade bici, suverenul uplebar, da, sancțiros. Eset tu ispiri, da, ugzalos mai erteți ușteade bici, tecuiras șesua. Da, arane rualde bule barabt, rot arudgiant, câte bule obașiți. Și obașiți, uamrauit, câte bule ba. Aps, rom surdes, mas am tăcut să-l șecroi, dar zălian care gădicis, în sistemă, și când îi romi, este și avocat pentru tonaris. Aș fi să bulebă, bicoala am văzut, eha, tren, picrop, trom, saga modzeva comisia, mes coala peri, unda, kida vârstel, clani surtiet ca ușeri, ucro parto, nepot istorii, corupție uli, cartul od snebasta, gamo idzios, da zogodat, americii șertel, ușta, absolut upleba, da sancții ros, coala vin, sa se ducă, argoi, mis imhira bulebă, romeldest gaz, America Constituția, sa cartul Constituția, amitam, ragața este propagandistul, hazi, noi picrop, margamo. Tim trozalian dabne ulebiaria. Ram tkice bulebi, halfon. Tkice bulebi caris. Ram deni informația dam tkice buleba guac ce ne-am atit le smanza za mire bule. Uzene este asa martos mos sa martle bi romele stuit cu obam de mihalda. Politicuri patim rebi romosat geniadec da sa uleti it hodaro ganta usuc le buleco. Gazarțului business ebi da tatero rebuli investore bi romle bi pulis ceai gibe sa amadamia neba cartul lioț nebi se elita asta neta. Obahidzera comentare psa tak eteps. Da pe getru tesari ara prismum semi, americii selcma, da americul mamhare, zalien natlat ganmarta, rom sac marisi, kice bule bebi da sac marisi standard, imaticanom de blobit, arsebobda imistuis rom, მოსამართლეებისთვის, რომლებიც ქართულ დემოკრატიას და კანონის უზენაესობას ძირს უთხრიან, დაეწესებინა სანქციები და წერტილი. ხო, 2-2-4 აღარ ჭირდება ამას ზედმეტი ინტერპრეტაცია. Მეუფე იაკობი თავს ევროპას და ამერიკას ესხმის. Ნარგვინდა თქვენი რჩევა დარიგებები პრაქტიკულად ეს უთხრა დღეს საკვირაო წირვის შემდეგ სასულიერო პირმა ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებს. მღვდელი ფიქრობს, რომ საქართველოს მოქალაქებმა არ უნდა გააბედინონ არავის ხელისუფლების კრიტიკა. Ამ არა გავიხედავთ რომ უცხოეთ და რას გეტყვიათ.
visi guari sani. Sul dar mă interesează rusi răsit, pus americani răsit, europeni răsit, chinezi răsit, turcii da, Iran. O, deci ar joacă cum sufra, vidat să visi nașe. Zox ruse unde ce a gobaro, zox Europa de zoximaze, zoximaze. Da, logor va bine din tu vidat sas. No, mentorul la duela pare dos. Romelia, iseti eri, trez, mitharit, da? Soplioși, imi supleba zvazdente, da? Romelic hovrste, sere. Sada arali sa areului situație, da? Urat mitharit. Da, aravi sa arvuce, aravi sa arvuce, ce-i tan tamas. Aravi sa arvuce. Ești ce-i nefsehevat, gare hals arului la paragheb, ce-i tan veul nebicuelas, absolut pură. Mint seclesi sine am de garida, vitom patriote video, vitom cartole biromaria. Romis papma Vaticanში წმინდა პეტრეს მოედანზე აღდგომის საზეიმო წირვა ჩაატარა. მსახურებას 100,000-მდე მორწმუნე დაესწრო. Პაპმა ფრანცისკემ საღდგომო სიტყვაში უკრაინელებზე ისაუბრა. ჯანმრთელობა უსურვა დაჭრილებს და ომის მალე დასრულება უსურვა. Რომის პაპმა დღეს სირიაც გაიხსენა, რომელიც ამ დრომდე მშვიდობის მოლოდინშია. Ჯამლეთ ხუხაშვილი დაკრძალეს, ჟურნალისტი, კომენტატორი და ვეტერანი სპორტსმენი სიმბოლურად სპორტის სასახლიდან გამოასვენეს, სადაც ოჯახისთვის სამძიმრის სათქმელად დღეს უამრავი ადამიანი იყო მისული, მათ შორის პოლიტიკოსები, სპორტსმენები, ხელოვანები. ხუხაშვილის ახლობლებს თანადგომა გამოუცხადეს პრემიერ-მინისტრმა, ქართული ოცნების თავმჯდომარემ და თბილისის მერმა. ჯამლეთ ხუხაშვილი 78 წლის ასაკში გარდაიცვალა, ის ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მძიმე დაავადმყოფობდა. Usamzure, tel sa cartulă, sam tuharebas, picro pro legendarul, arăciul lui Adam, da, ca că romilic, zalien didi, suilita, zalien didi, nișto loba cu nasportit, sportit, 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 periodul, rog sa cala cu sucita, is pneli drevi, otmos da, tianim și esi cu Adam, romilic, da, guihmara, ro, proadulat, gada, guigura, escola, perida, gada, guila. Zalien didi, da, naclisie, manto, jafis, pisara, tel, pernisus. Pironeva, ceni megovari, da, la sportul meu nevis, megovari, sfrulia sa cartul, da, da, sa scoate iar el, este de talent de pironevis, da, garba. Când vadam geamle de ego, pe la sus, pe cim dgomi, da, didi megovari. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ეთერში ბრუნდებით 8 საათზე. ეს ყველა სიახლეს გაიცანით ჩვენს ვებგვერდზე ტელეგრამში.